Facebook-ის რუსეთთან დაკავშირებული რეკლამების სხვადასხვა ვიდეო იყო. რუსეთი ცდილობდა მაკრონის საარჩევნო კამპანიის თავის. ესპანეთი, კატალონია, გააღვივა რუსულ მოძრაობამ ინფორმაციამ დაპირისპირება. დღეს, როდესაც საუბარი არის რუსულ ახალ სერიაზე, ახალ ციომზე, როდესაც გარკვეული გამოფხიზლების მომენტი იმედია კიდევ უფრო აქტიურად დგება, სუცილობ რომ გავახსენო იცით რა შეასაქმე, რომ 2014 წელს რაც მოხდა აღმოსავლეთ უკრაინაში და რასაც თქვენ დაარქვით პატარა მწვანე კაცუნები და ყველა მეორე პოლიტიკოსი ევროპაში ამ ტერმინს მეორე 1995 წელი ედუარდ შევარდნაძეს რუსულმა სპეცსამსახურებმა ტერაქტი მოუწყეს, რადგან მან მხარი დაუჭირა რუსეთის გვერდის ავლით ნავთობსადენის გაყვანას. These botnets are criminal gangs. They have been hired. It's not as if the state is actually doing this, and this is why you don't have a clean record of everything coming from Russia, is that they've hired these criminal gangs that have in fact infected computers all around the world. So, you know, make it one thing from Uruguay, another thing from Japan, another one from Russia, but the Russia thing doesn't prove anything because it comes from all sides. Resurs Putins. Hybriduli omi.